ლევილის მამულის ტერიტორიაზე ქართული ვენახი გაშენდება. ამ საკითხზე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა საქართველოს ეროვნულ მუზეუმს, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრსა და შპს შატო ზეგაანს შორის. საქართველოს კულტურის სამინისტროს ინფორმაციით თანამშრომლობა მიზნად ისახავს ლევილის ქართველთა მამულის ტერიტორიაზე ქართული ვენახის გაშენებასა და ღვინის კულტურის პოპულარიზაციისთვის საჭირო ღონისძიებების განხორციელებას. მემორანდუმის ხელმოწერის ცერემონიას საქართველოს კულტურის მინისტრი თინათინ რუხაძე, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი დავით სონღულაშვილი, კულტურის მინისტრის მოადგილეები მაკა გურგენიძე და გიორგი მირცხულავა ესწრებოდნენ. Მნიშვნელოვანია, რომ ლევილის პროექტი უკვე ისეთ ეტაპზე შედის, რომ 2026 წლის დაახლოებით სექტემბრისთვის პროექტი დასრულებული უნდა იყოს. იცით, რომ არსებობს ხელშეკრულება და ჩარჩო და განკარგულება, რომლის მიხედვითაც ჩარჩო გვაქვს მოცემული, რა სამუშაოებია გასაკეთებელი. ეს პროექტი თავის დროზე დაიწყო საგარეო საქმეთა სამინისტრომ, გადმოეცა 2021 წელს კულტურის სამინისტროს და ძალიან ღირსეულად მიმდინარეობს პროექტის განხორციელება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხარეთა ჩართულობით, იმით რომ უკვე მუზეოგრაფია, ბიბლიოთეკის ჩართულობა, სხვადასხვა ტიპის სამუშაოებია დასამთავრებელი, მათ შორის არის ვენახიც. და დღეს მოეწერა ესეთ სამხრივ ხელშეკრულებას ხელი, სადაც ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია ერთის მხრივ და მეორეს მხრივ კერძო ბიზნესი იქნება ჩართული, რომ დაახლოებით 1000 კვადრატულ მეტრამდე მიწის ნაკვეთზე გაშენდეს ვენახი და აქ იყოს წარმოდგენილი ქართული ჯიშები. ძალიან ბედნიერი ვარ იმ თემით, რომ საქართველოს კულტურა მთლიანად იქნება წარმოჩენილი, ეს იყოს სწორად დაგეგმილი და ჩვენ ვეცდებით, რომ მხარეთა შეთანხმებით, სწორი მენეჯმენტით მივიყვანოთ პროექტი ისეთ ღირსეულ ფინალამდე, რასაც მერე მთელი მსოფლიო ნახავს. ერთ-ერთი გამორჩეული შემთხვევა, როდესაც კერძო და საჯარო პარტნიორობის ფარგლებში სახელმწიფო, კერძოდ სახელმწიფო ეროვნული მუზეუმი, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი და კერძო სექტორი, შატო ზეგაანი აქეთ ერთობლივად შატო ლევილში, საფრანგეთში აკეთებენ ასეთ მნიშვნელოვან პროექტს. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ურთიერთპარტნიორობა, ურთიერთთანამშრომლობა და თუ როგორ შეიძლება საქართველოს ტერიტორიის გარეთ იყოს საქართველოს ტერიტორიის გარეთ შესაძლებელი იყოს ზუსტად ის სული და ის კულტურა და ის უწყვეტი 8000 წლიანი ტრადიცია დაჩვენები იყოს მთელი მსოფლიოსთვის, რომლის ანიმუშო მაგალითი იქნება შატო ლეველი და ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის კიდევ ერთი შესაძლებლობა წარმოჩინდეს ჩვენი კულტურა, ღვინის ისტორია და ეს იქნება ისეთი ფორმით, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდ შტაბ-შტილებას მოახდენს, ასე რომ ეს პროექტი თავისთავად არის ჩვენი ქვეყნის პოზიცირების გაგრძელება. საგზაო ინფრასტრუქტურის ასოციაციის თავმჯდომარე ირაკლი იზორია ქვეითად მოსიარულეებისთვის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის გამკაცრებას გამოეხმაურა. როგორც მან დღეს მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, სიცოცხლის გადარჩენა მარტო სანქციების გამკაცრებით ვერ მოხერხდება. ტრანსპორტისა და საგზაო უსაფრთხოების საკითხების ექსპერტის განმარტებით საჭიროა ურბანული სიჩქარეების დაბალანსება. როგორც მან აღნიშნა, ქულათა სისტემის მიმართულებით აუცილებლად უნდა გადაიდგას ნაბიჯები. ირაკლი იზორიას განცხადებით მუნიციპალიტეტებმა უნდა უზრუნველყონ ფეხით მოსიარულეთათვის კომფორტული და უსაფრთხო გადასასვლელების მოწყობა. მისივე თქმით, კანონის აღსრულებასთან ერთად მნიშვნელოვანია საინფორმაციო კამპანიის წარმოება. 2024 წელს 101 ფეხით მოსიარულე გარდაიცვალა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების შედეგად, ხოლო 2025 წლის პირველ კვარტალში, ანუ 3 თვის განმავლობაში 50 ფაქტიურად გამოდის, რომ წელს 3 თვის განმავლობაში ყოველი მეორე ფეხით მოსიარულე იყო გარდაცვლილი, შესაბამისად არის ძალიან გაზრდილი სტატისტიკა ამ მიმართულებით. აქედან გამომდინარე, აუცილებელი გახდა, რომ კანონმდებლობის მიმართულებება გადახედილიყო და გამკაცრებულიყო სანქციები ფეხით მოსიარულთა მიმართულებით, თუმცა ამასთან მიმართებით მე მაქვს ჩემი მოსაზრება ის, რომ მაინც და მაინც სანქციების ასეთი კატეგორიულად გაძლევუცებ, რომ გახუთმაგება მაინც და მაინც არ იყო მიზანშეწონილი, ვინაიდან მარტო სანქციების გამკაცრებით ჩვენ ვერ მოვახერხებთ ფეხით მოსიარულეთა სიცოცხლის გადარჩენას, არამედ აქ არის მთელი რიგი მიმართულებები, რაც გამოიხატება იმაში, რომ უნდა მოხდეს ურბანული სიჩქარეების დაბალანსება. წლების განმავლობაში ვსაუბრობთ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა გადაიდგას ნაბიჯები
ქულათა სისტემის მიმართულებით, ანუ ვიდეო ჯარიმების სიჩქარეზე უნდა მიებას ქულებს და მძღოლებს უნდა აკდებოდეს ქულები. თუ ჯარიმებს ვდით, შესაბამისად აღსრულებას უნდა გაიზარდოს. უბრალოდ ფეხით მოსიარულეების და სიჩქარის გადაჭარბებაზე ჯარიმა ჩემი აზრით ერთ-ერთი არ უნდა იყოს, ანუ 50 ლარი დავაჯარიმო მძღოლი, რომელიც სიჩქარეს აჭარბებს და ფაქტიურად ფეხით მოსიარულეებს უქმნის საფრთხეს დაუწეროთ 50 ლარიანი ჯარიმა და ფეხით მოსიარულესაც 50 ლარიანი ჯარიმა დაუწეროთ. ანუ რაღაცა დისბალანსი ხო არ არის თქო დარღვეული, ანუ ამაზე ვლაპარაკობ. როცა კანონს ვიღებთ, ამას შესაბამისად ძალიან ბევრი ნაბიჯები უნდა მოყვებოდეს უკან. არის ადგილები, სადაც ფიზიკურად ფეხით მოსიარულეები ვერ სარგებლობენ, ვერც მიწისქვეშა, ვერც მიწისზე და ვერც ზებრა გადასასვლელები, ზოგან საერთოდ შეიძლება კილომეტრების მანძილზე არ იყოს გადასასვლელი. კეთილი უნდა ინებოს მუნიციპალიტეტებმა, რომ შეუქმნან ფეხით მოსიარულეებს ისეთი კომფორტული და უსაფრთხო გადასასვლელები, რომლებიც მათ სიცოცხლეს გადაარჩენს და ესე რომ ვთქვათ, შეამცირებს სიკვდილიანობას. ღამის საათებში მით უმეტეს ხშირ შემთხვევაში ხდება ხმამაღლა მოსიარული ავტომობილებით გადაადგილება, რაც დისკომფორტს უქმნის რეალურად მოქალაქეებს. ძალიან ბევრი შემთხვევა არის, როცა თვითონ გაეროს რეკომენდაციებში დაიწერა ის, რომ ასეთი ხმაურიანი მაყუჩებით გადაადგილება არის ხმაურით დაბინძურება, რაც ადამიანის ნერვულ სისტემაზე მოქმედებს, მით უმეტეს თუ ძილის პროცესში იმყოფება ადამიანი. შესაბამისად ეს დისკომფორტი რომ მოეხსნას მოსახლეობას, მოხდება მსგავსი ხელოვნური ჩარევების აკრძალვა. უნდა იყოს ავტომობილი აუცილებლად სტანდარტულად ქარხნული მაყუჩით და არა გადაკეთებული მაყუჩით, რომ არ მოახდინოს მაღალ ხმაზე სიარული. აქვე დაემატა ჯარიმა 2000 ლარიანი იმას, რომ არ უნდა მოხდეს ციმციმა შუქების გამოყენება, როდესაც ადამიანები ხშირად ავტობანებზე ძირითადად სარგებლობენ არალეგალურად ციმციმა შუქებით და როცა ზოლში მოდიან, ანუ ადამიანს მძღოლს გონია, რომ საპატრო პოლიციის მანქანაა და მისთვის ზიზათმობა და რაღაც რეგულაციების არ დამორჩილება ხდებოდა. ყველაზე ისეთი პრობლემური, რაც რეალურად ქალაქებში დგას, ეს არის მოცურება და დრიფტი ქალაქის ტერიტორიაზე. გამკაცდა კანონი და 300 ლარამდე ხდება ჯარიმა ეს მოცურების ესე რომ ვთქვათ საწინააღმდეგო, თუმცა ფიქრობ ესეც არ არის საკმარისი და ალბათ ქულებიც უფრო მეტი უნდა იყოს. მათემატიკა ბავშვის განვითარების ერთ-ერთ მნიშვნელოვან საფუძველს წარმოადგენს. ეს მხოლოდ რიცხვებისა და ფორმულების სწავლა არ არის. ის ხელს უწყობს ლოგიკურ აზროვნებას, ანალიტიკური უნარების განვითარებასა და გადაწყვეტილებების დამოუკიდებლად მიღების პროცესს. ამ საკითხზე დიდ ბრიტანეთში კვლევები ჩატარდა. დაკვირვებით დადგინდა, რომ მათემატიკის სწავლის პირველივე წლები დადებითად მოქმედებს როგორც აკადემიურ მიღწევებზე, ასევე სოციალურ უნარებზე. სპეციალისტების განმარტებით, მათემატიკური ამოცანების ამოხსნა ბავშვს აჩვევს სხვადასხვა სირთულესთან გამკლავებას, ზრდის თავდაჯერებულობასა და ახალი ცოდნის მიღების მიმართ ინტერესს უღვივებს. მათემატიკური ცოდნა ასევე ხელს უწყობს შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას.